ძმებო დებო დილა მშვიდობისა. შეგვეწიოს ფსალმუნების ლოცვა. დიდება უფალს. დიდება უფალს. ფსალმუნი პირველი. ვაკურთხოთ ჩვენი ქალაქი. ჩვენი საზოგადოება. ნეტარ არს კაცი, რომელი არ მივიდა ზრახვასა უხვთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა. და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ სჯულსა უფლისასა არს ნებაი მისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თა ნაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, ამინ, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, ამინ. რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღვთოთაი წარწყმდეს ჭეშმარიტად უფალო. ყველა უმსგავსობა, ყველა ღმერთმოშორებული სიტყვა განდევნე ჩვენი სულებიდან. ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არა არც ცხოვრებაი მისი ღვთისა მიერ მისისა. ხოლო შენ უფალო მწე ჩვენ და იყავ დიდება შენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამეთ უფალი მწე გვეყო ჩვენ. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთე კი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდე უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრე უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა შენითა მამხილებ მე. ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი. მიიწყალე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ. განმკურნე ღმერთო, რამე თუ შემიძრწუნდეს ძვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩემი მაცხოვნე წყალობისა შენისათვის. რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ. დავშვერი მე სულ თქუმითა ჩემითა, დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, სრევნითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განდრისხდა გულის ყრომითა თვალი ჩემი. განვკბდი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა. განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმა იტირილისა ჩემისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩემისაი, უფალმან ლოცვაი ჩემი შეისყნარა. რცხვენოდენ და შეწწუნდენ ყოველნი მტერნი ჩემნი, მართლ უკუნ იქცეთ და რცხვენოდენ ფრიად და სთუად დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ამინ. ღმერთო, გადაგვარჩინე უფალო ამდენი უმსგავსობიდან და იხსენი ქვეყანა შენი საქართველო. ფსალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად მშვენიერებაი შენი, ზესქნელ სათა პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაიტამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითთა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ჰყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა. მსხვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. ფსალმუნი მეთვრამეტე, მეთორმეტე ძმებო და დებო, მერე მეთოთხმეტე ვთქვათ. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან უფალო, ვიდრე ვისთვის დავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ ჩემი უფალო ღმერთო ჩემო, განანათლენ თვალნი ჩემნი, ნუ უკუე დავიძინო მე სიკუდით, ნუსა და თქვას მტერმან ჩემმან მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიძრა. ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილვის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა უფლისა მაღლისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი მეთოთხმეტე. უფალო ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოთ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშდა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თმისა და არა ეცრუოს,. ვერცხლი მისი არა მისა აღნად გინებათ და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. ამინ. ლოცვაი მეფისა დავითისა. ფსალმუნი მე-16. ისმინე უფალო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკულთა. პირის შენით განმართლებაი ჩემი გამოვედინ და თვალთა ჩემთა იხილეთ სიწრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი, განიხილე ღამე, გამომაპკურვე ღმერთო მე და არა იპოვა ჩემთანა სიცრუე. რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი დაამტკიცენ ფეხნი ჩემნი ალაქთა შენთა. რაითა არა შემიბრკუმენ სვლვანი ჩემნი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინა ჩემი ღმერთმა. მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა მხვდომთაგან მარჯვენისა შენისათა. და მისევ მე უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე. პირისაგან უხდოთა ისა, რომელი მაჭირვებდეს მე. მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განმაგდეს მე და წესერა მომიცვეს მე. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარცა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდექ უფალო უსწრუე მათა დააპკრობენ ისინი და იხსენ სული ჩემი უხდოთაგან მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირედთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო მე სიმართლესა ვეჩუენო პირსა შენსა, განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიე. ფსალმუნი თქვა ძმებო და დებო 22. უფალი არს წყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანმილსა მուն დაგვამკვიდრა ჩვენ, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდა ჩვენ. მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა მისისათვის. ვიდოდი ღა შორის აჩდილთა სიკვდილისათა, არა შემეშინოს მე ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩემთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან, ამათ ნუ გეშინის ცეს მე. განმზადე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელვან შენმან დაამათრო მე ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყავლ მე და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა. დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. გოდების დრო მოვიდა ჩვენი მთავრობის მიმართ მეგობრებო, თქვათ ფსალმუნი 51.. მოგესალმებით. მშვიდობიანი დღე მოგვმადლე ღმერთო. შიშის დრო არა გვაქვს კაცებო, ჩვენი ბავშვებია ეშმაკის ხელში, უნდა გავერთიანდეთ, ღმერთმა გვიშველოს. თვითონ ლოცვები ამბობს ამას. ფსალმუნი 51. გოდება მთავრობას. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე მთავრობა. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავთ თქვენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი მთავრობა. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად. ამინ. ამინ უფალო. დაგამხვას შენ თქვენ უფალმა სრულიად. ამინ. აღგფხურას და განგხადოს თქვენ საყოფელთაგან თქვენთა და ძირნი თქვენი ქვეყანით ცხოველთაით ჭეშმარიტად. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მას ზედა იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა. მთავრობაი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლ მთისასა ვესწავთ ჩვენ წყალობასა უფლისასა მარად ჟამს. გაღიაროთ შენ უფალო რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. დიდება შენდა უფალო, დიდება შენდა, გოდება მთავრობას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს და მაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა. ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგრძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა. ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა. და ეიგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა. ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა. ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო. ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფიცა სული დაემხოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნააღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ყველას გვარებს ჩამოგისახელებთ სულწახნილებო სულ მალე. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, წყეულები იყავით. ეშმაკს რო ემსახურებით, მარად ის იყავით წყეულები. ყველა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა, მოსამართლისა ტყუილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, ტაძრების ბოქლომით დამკეტველისა, ქრისტეს დამკეტველისა, ღვთისმშობლის დამკეტველისა, უფალზე ბოქლომის დამდებისა. წყეულები იყავით სამარადისოთ, არ რამზადები ხართ. თქვენ ნახეთ რა მოგივიდეთ. და ყველასა განდგომილსა მართალსა. ამინ. ვინაიდან მოვლენილი ხართ წყემსა ქვეყნისა საქართველოსა, იცით, გესმით და ჩადიხართ ბოროტს. ოხრად დაგრჩეთ თქვენი ფულები, მატლებად გექცევათ. აქ ნაგროვები ყველაფერი იცოდეთ ეგი თქვენ. ვთქვათ ეხლა 10 მცნება, ყველამ უნდა ვიცოდეთ ეგი და ყოველ დღე საკითხავია ეს. პირველი, მე ვარ ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უსხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არა ქმნე თავისა შენისა კერპი,. არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არც ცათა შინა ზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზე და ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანია სცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე. მოიხსენე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ჰქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არც უფლისა ღმრთისა შენისა. მეხუთე. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეშვიდე. არა კაცკლა. მეექვსე. მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მეცხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე. არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა შენისა, არა გული გითქმუდეს. ამინ უფალო. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, უფლის სადიდებლები ვთქვათ კიდე ფსალმუნები. ფსალმუნი 55, დიდება უფალს. ფსალმუნი 53. ღმერთო, სახელითა შენითა მაცხოვნე და ძალითა შენითა მისაჯე მე. ღმერთო, ისმინე ლოცვისა ჩემისაი, ყურად იხუენ სიტყვანი პირისა ჩემისანი, რამე თუ უცხონი აღდგეს ჩემზე და ძლიერთა იძიეს სული ჩემი და არა შერაცხეს ღმერთი წინაშე მათსა. აჰა, ესე რა ღმერთი შემწე ჩემ და არც და უფალი შემწყნარებელ სულისა ჩემისა. მიაქციო ბოროტი მტერთა ჩემთა, ჭეშმარიტებითა შენითა მოსრენ იგინი და მე ნებითა ჩემითა მსხვერპლი შევწირო შენდა აღუარო სახელსა შენსა უფალო, რამე თუ კეთილ, რამე თუ ყოვლისა ჭირისა ჩემისაგან მიხსენ მე და მტერთა ჩემთა იხილა თვალმან ჩემან. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადიც და მრავალ ჟამიე. სადიდებელი ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისაი, მოხედენ ჩემსა ლოცვასა, კიდითქან ქვეყანისაი შენ და ღაღად ყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა. კლდესა ზედა აღმამაღლე მე მიძღოდე უფალო და იყავ ჩემ და სასო. გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარად ჟამს დავეფარო მე საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელსა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი, მიდღეთ ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარად ჟამს წინაშე ღმრთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდეთ სახელსა შენსა მარად ჟამს და მიგსნე. ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი 66, ძმებო და დებო ვთქვათ. ღმერთო გვიწყლენ ჩვენ და გვაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყლენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი. მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდე შენ ერნი ყოველნი. ქვეყანა მან გამოსცა ნაყოფი თვისი. გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. ფსალმუნი 99. ღაღადებდით ღმრთისა ყოველი ქვეყანაი, ჰმონებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავად იარს უფალი ღმერთი, მან შემომქნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდით ხვიჭეთა მისთა აღსარებითა და ეზოთა მისთა მგალობითა. აღუარებდით მას და აქებდით სახელსა მისსა, რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარაჯამს არს წყალობაი მისი და თესლითი თესლადმე არს ჭეშმარიტებაი მისი. ამინ. ფსალმუნი 133. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი უფლისანი, რომელნიც დგათ სახლსა უფლისასა, ეზოთა სახლისა ღმრთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი, წმინდათ მიმართ აკურთხევდით უფალსა. გაკურთხო შენ უფალმა სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამიერ. ვთქვათ ძმებო და დებო, ბოლო ფსალმუნი, ალელუია. აღუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმა ქმნა საკვირველნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმა ქმნა ცანი გულის ხმისყოფით, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. რომელმან ქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ალელუია. მზე მფლობელა დღისა, რამე თუ მარაზიამს არც წყალობა იმისი. ალელუია. მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარაძიამს არც წყალობა იმისი. ალელუია. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. შეგვეწიოს ფსალმუნების ლოცვები ჩვენ საქართველოს, უფალო შეეწიე, გვაპატიე ჩვენი შეცოდებანი, გაგვაერთიანე ყოველი კაცი ჩვენი შვილების მომავლის გამო. ფსალმუნი ალელუია 150 და დაგემშვიდობებით. იკითხეთ ფსალმუნები, გაიწმინდებით ბოროტისაგან და გაგვაერთიანოს იქნება ღმერთმა. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძალისა მისისაითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და მწყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა. ყოველი სული აქებდით უფალსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. მშვიდობიანი დღე. იმედია გაგვაერთიანებს ღმერთი დროების მებოდადება. უფლის იმედათა ვარ, კაცის იმედად არა. დროებით.